აუ, ალიკას ეხლა არ ვიცი რა. გამიჯერე ანზორასთან ერთად მივდივარ, გონდეს. რა რომ ჩამოვალ მერე და. ბრალდებული ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ყიდდა. დაკავებულის მიერ გაყიდული ოთხჯერ დაფასებული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, მორფინი და ნარკოტიკის გაყიდვის შედეგად მიღებული თანხა მიტკიცებად ამოვიღეთ. ბრალდებული საზღვრო გამშვებ პუნქტ წითელი ხიდის ტერიტორიაზე იმ დროს დავაკავეთ, როცა ის ქვეყნის ტერიტორიის დატოვებას ცდილობდა. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვის და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს.